ღია წერილი საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას სტერეო პლუსის დირექტორი აცხადებს, რომ კომისია კომპანიასთან მიმართებაში რეგულარულად არღვევს კანონს, მათ შორის წერილზე რეაგირების ვადებს. თუ არ შეწყვეთ მსგავს უკანონო ქმედებებს, იძულებულნი ვიქნებით წარმოადგინოთ ყველა ფაქტი და სასამართლო წესით მოვითხოვოთ თქვენი ქმედებით კომპანიისადმი მიყენებული ზარალის ანაზღაურება, წერზილ ფიმიანი. კიდევ ერთხელ მოგმართავთ, იმისათვის, რომ ჩვენმა კომპანიამ გააგრძელოს თავისი ბიზნეს საქმიანობა სიხშირული სპექტრით მომსახურეობის მიწოდებით, ნახმანი ვართ სიგნალის ისეთი სახით მიწოდებაზე, რომლის ნახვაც შესაძლებელი იქნება მხოლოდ დამატებით მოწყობილობების საშუალებით და ვერც ერთი საყოფაცხოვრებო ტელევიზორი ვერ შეძლებს ამ სიგნალის ჩვენებას. ამასთან გატყობინებთ, რომ ჩვენ არც ვაპირებთ და არც გავალთ კუთვნილის სიხშირული ზონიდან. გთხოვთ, უმოკლეს ვადებში მოახდინოთ შესაბამისი რეაგირება. ეს არის განცხადება, რომელსაც კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას სტერეო პლუსმა მიმართა.